განაკება ზაფხულში დედა იხვი კვერცხებზე მოკალათებულიყო. მალე 6 კვერცხი გატყდა და ჭუჭულები აყვიტყვიტდნენ. ერთი ხარ რჩებოდა. ყველაზე დიდი და რუხი კვერცხი უძრავადიდო. გამარჯობა მეზობლებო. ჩემი პატარა ჭუჭულები. ბოლოს მე-7-ს გატყდა და გაბურძგნილი უშნო ჭუჭული ამოძვრა. შავი ნისკარტი ჰქონდა და საძაგელი ხმით ყიყინებდა. ასეთი მახინჯი ჭუჭული გინახავს სადმე? უი, როგორი გაბურძგნილია. სილამაზით ვერ დაიკვეხნი, მაგრამ მაინც მიყვარხარ. მეორე დღეს იხმა შვილები. ტბოში ცურვის სასწავლად წაიყვანა. ვინც კი მახინჯია? მოჰკრა. მომყევით შვილებო. ეს რა მახინჯი შვილი ჰყოლია იხსო. ეჩურჩულებოდნენ ერთმანეთს. რა მახინჯია? მოდით ნახეთ, იხს რანაირი ჭუჭული. რეუშნო ვინმეა? საბრალო ჭუჭულს გული მოუკვდა და გაქცევა გადაწყვიტა. მარდად მოუსვა ფეხები, ტბორი გადაცურა და ლერწმიანში შეძვრა. კარგა ხანს იქიმალებოდა. უცებ თოფების ბათქაბუთხი ატყდა. ჭუჭულს ეგონა, უშნო რომ ვარ, ამიტომ მოკლას მიპირებენო და შეშალა. როგორც კი დაღამდა, ჭუჭული ლერწმებიდან გამოძვრა და ტყეში შერგო თავი. მალე ერთ ქოხს მიადგა. ქოხში დედაბერი ცხოვრობდა, ბებერ კატასთან და ქათამთან ერთად. ჭუჭული რომ დაინახეს, მათაც სიცილი დააყარეს. რა მახინჯი ხარო და სახლიდან გააგდეს. ვაი, მოშურდი აქედან შემახინჯო. აქ არაფერი გესაქმება. ვაი. ატირებულმა ჭუჭულმა ბევრი იარა თუ ცოტა ერთ პატარა ტბას მიადგა და მის პირას მარტოდ დასახლდა. გადიოდა დრო, ხებს ფოთლები დასვდა, მერე დაზამთრდა და თოვლიც წამოვიდა. ბოლოს დადგა გაზაფხული და გამოთბა. თოვლი და ყინულიც დადნა. ერთ დღეს ჭუჭულმა ცაში ულამაზესი ფრინველები დაინახა. გრძელი თეთრი კისრები მოეღერებინათ და სადღაც მიფრინავდნენ. რა მოხდენილები არიან? ნეტაო, მეც მათსავით ლამაზები. ერთ დღეს ტბის პირას პატარა დაძმა გამოჩნდა. ყვავილები შეხედე, რა ლამაზი ფრინველი რომ დაინახეს, ახტაცებულებმა შესძახეს, რა მშვენიერიაო. ასეთი ლამაზი გედი არასოდეს მინახავს. შეხედე, რა ლამაზი გედია. ბავშვების ლაპარაკმა მახინჯი ჭუჭული გააოცა. ტბაში ჩაიხედა და დაინახა, რომ მთლად შეცვლილიყო. წყლიდან რუხი ჭუჭულის ნაცვლად გრძელკისერა ქათქათა თეთრი გედი შემოსცქეროდა. რა ლამაზია. გედმა გაიხარა, ცაში აიჭრა და ტბას შემოუბრინა. ის ახლა ყველაზე ბედნიერი, ულამაზესი გედი უამბ.